გამარჯობა. ანუ ეხლა ვარ პირველ სკოლასთან და ქალაქს დაიცა თავში ლამპიონი ბორჯომში. და თუ შეიძლება სასწრაფო რომ გამოგზავნო, თავია გადახლეთ. რა თქმა უნდა, კი ბატონო. ბორჯომში უშუალოდ ქალაქში? კი, მუსიკალურთან ბავშვი ჩვილი ეჭირა ხელში, ჩვილი გადააგდო და თავში მოხდა ლამპიონი. ჩვილი როგორ? ეხლა თავს. ბავშვი ეხლა იყონის, ბავშვი არაფერი არ მოსულია. ქალია ძალიან დაშავებული. დაელო და გამოაგზავნე შესაბამისად. კარგი. კარგი. ძალიან დიდ მადლობას გიხდით, რომ დაგირეკეთ და უცხოთ მოვიდეთ, თორე ხალი გონებას დაკარგავდა უკვე. თქვენი სახელი და გვარი ბწანეთ? ნიკა გუმბერიძე. კარგი ნიკა, თქვენი მადლობა, დაფიქსირებული იქნება. კარგი.